მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა ჩავწერო ქალბატონი იზოლდა ყაველაშვილი, 65 წლის, რომელიც სამკურნალოდ გვესტუმრა იტალიიდან. ქალბატონი არის ემიგრანტი, ცხოვრობს იტალიაში. ყველამ კარგად იცით, რომ მძიმე ფიზიკურ მუშაობას ეწევიან ჩვენი ქართველი ქალბატონები იქ და ტკივილებმა მიიყვანა საქმე იქამდე, რომ ვეღარ შეძლო მუშაობის გაგრძელება და სამკურნალო გახდა. აი ამიტომ ჩამოვიდა ჩვენთან. ქალბატონო იზოლდა, გითხარით აბა როგორ იყავით? გუშინ მოვიდა ქალბატონი პირველად, პირველი პროცედურა გუშინ ჩატარდა და ეგონა რომ ჰქონდა სახსრების ანთება და არა მისი ტკივილები მოდიოდა ხერხემლიდან, კისრიდან და წელიდან. აბა თქვენ გითხარით ეხა როგორი ჩივილები გქონდათ, ცოტა ხმამაღლა. საშინელი ტკივილები მქონდა, საშინელი ხერხემლის და გადამდიოდა ხელზეც, ფეხზეც. აი უკვე ვეღარ დავდიოდი იმ ზომამდე ვიყავი მისული. მეგონა სახსრების ანთება. პირველივე სეანსზე, აი არ ვიცი როგორი მადლობელი ვარ მანანა ექიმო თქვენი. კაი. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ, აი აშკარა შედეგი არის პირველივე სეანსიდან. ასე იცის ხერხემალმა, რომ ვერ აფიქსირებს საიდან მოდის. ჩემი დიდი რეკომენდაცია მანანა ექიმს. ღამე გქონდათ ტკივილები, გაძინებდა. საშინელი, საშინელი, ღამეც, დღეც. გადაბრუნება, გადმობრუნება. გადმობრუნების დროს აი ყველა ძვალს ვგრძნობდი სად მქონდა. და წუხელ აი ვიგრძენი სითავისუფლე. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია და წინასწარ გითხარით კიდეც, რომ ერთ დღეში გვაქვს შედეგი და გამართლდა. მადლობა ყველაფრისთვის, გაიხარეთ. მადლობა უფალს, რომ გიპოვეთ. გაიხარეთ. მადლობა დიდი.